الله أكبر الله أكبر الله أكبر الله أكبر أشهد أن لا إله إلا الله أشهد أن لا إله إلا الله أشهد أن محمدا رسول الله ღამის მოგზაურობა. ეს მოხდა ღამით, მექაში, მედინაში გამგზავრებამდე ერთი წლით ადრე. მაშინ, როდესაც შუამავალ მუჰამედს ეძინა, მისი სახლის სახურავი გაიხსნა და ანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა. მკერდიდან გული ამოუღო და ზამზამის წყლით გამბანა. ანგელოზმა თან სიბრძნითა და რწმენით სავსე ოქროს ჭურჭელი მოიტანა, რომელიც შუამავალ მუჰამედის მკერდში ჩაცალა და სხეული კვლავ გაუმრთელა. გაბრიელმა მუჰამედი გამოაღვიძა, ხელში აიყვანა და წმინდა ქააბას კართან გადაიყვანა. იქ შუამავალმა ჯორზე მომცრო, მაგრამ სახედარზე დიდი თეთრი არსება დაინახა, რომელსაც უკანა ფეხებზე ფრთები ესხა. შუამავალი ამარსებაზე ამხეთრდა და ჩრდილოეთისკენ, იერუსალიმში მდებარე ბეით ალ-მადისისკენ გაეშურა. მოგზაურობის ამ ნაწილს ალ-ისრა ეწოდება. სუბჰანალლაზი ასრა ბიაბდიჰი ლაილან მინალ მასჯიდილ ჰარამი ილალ المسجد الأقصى الذي باركنا حوله لنريه من آياتنا إنه هو السميع البصير ديدب ماس რომელმაც ღამით მიიყვანა თავისი მსახური მექას წმიდა ტაძრით შორეულ ტაძრად იერუსალიმისა, რათა ჩვენი სასწაულები ვაჩვენოთ მას. შემდეგ შუამავალი ჩამოქვეითდა და ალ-აქსას მეჩეთში შევიდა. აქ მან იხილა აბრაამი, მოსე და იესო და მათთან ერთად ილოცა. შემდეგ მუჰამედი ისევ უცნაურ არსებაზე ამხედრდა, რომელმაც მზის სისტემის მიღმა ზეციურ სასუფეველში აიყვანა. ამ ზეასვლას ალ-მირაჟი ეწოდება. გაბრიელი შუამავალს ლოტის ხისკენ გაუძღვა. მოგზაურობის ამ ნაწილში მას თვით ალაჰი დაელაპარაკა და ალ-ბაკარას უკანასკნელი სტროფები გაუმხილა. სწორედ ამ გასაოცარი მოგზაურობისას დაუწესა ალაჰმა შუამავალს და მის მიმდევრებს დღეში სავალდებულო 50 ლოცვა. მას შემდეგ, რაც ალაჰისგან ეს მითითება მიეცა, შუამავალი უკან გამობრუნდა და გზად მოსეს შეხვდა, რომელმაც სთხოვა ალაჰის მიერ დადგენილი თაყვანისცემის წესი გამაცანიო. როდესაც შუამავალმა დღეში 50 ლოცვის შესახებ ამცნო, მოსემ უთხრა: შენი ხალხი დღეში 50 ვერ ილოცებს. მე ეს ისრაელის ხალხთან შენზე ადრე ვცადე, მაგრამ ძალიან გამიჭირდა. დაბრუნდი შენს მბრძანებელთან და სთხოვე შენს ხალხს ტვირთი შეუმსუბუქოსო. შუამავალი ასეც მოიქცა და ალაჰმა ლოცვების რაოდენობა 10-ით შეუმცირა. როცა მოსესთან მივიდა, მან კვლავ ურჩია: უკან გაბრუნდი და სთხოვე ლოცვები კიდევ უფრო შეგიმციროსო.
ისიც გაბრუნდა. ასე მიდიმოდიოდა მუჰამედი მოსესა და ღმერთ შორის, ვიდრე ალაჰმა არ უთხრა: დღეში 5ჯერ უნდა ილოცოთ, თითო 10-ად ჩაგეთვლებათ და ამგვარად ყოველ დღე 50 ლოცვა გამოვაო. მუჰამედი კვლავ მიბრუნდა მოსესთან და დღეში 5ჯერ ლოცვის შესახებ ამცნო. მოსემ ისევ უკან გაბრუნება ურჩია, რაზეც მუჰამედმა უპასუხა: უკვე იმდენჯერ შევთხოვე ჩემს ღმერთს, რომ მის წინაშე წარდგომა მრცხვენია. მის ბრძანებას ვღებულობ და ვემორჩილებიო. ამ მოგზაურობისას მუჰამედი სამოთხეშიც მოხვდა, სადაც მარგალიტით ნაგები სახლები იხილა. იყო ჯოჯოხეთშიც, სადაც ალაჰმა მას მომავალი დაანახა. იხილა ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ცოდვის გამო საშინლად იტანჯებოდნენ. როცა მუჰამედის სახლში დაბრუნდა, საწოლი ჯერ ისევ თბილი დახვდა. ما كذب الفؤاد ما رأى أفتمارونه على ما يرى ولقد رآه نزلة أخرى عند سدرة المنتهى عندها جنة المأوى إذ يغشى السدرة ما يغشى ما زاغ البصر وما طغى لقد رأى من آيات ربه الكبرى داختيس مساخرز غموت سخدا رات مشتويس غموسات سخدا بلي كوندا محمد اس غولي ارست قويس ნანახი ყავს იგი. განასაეჭოდ უნდა მიიჩნიოთ, რაც უხილავს. იგი უხილავს მეორედ ჩამოსვლის დროსა. სამზღურის ლოტუსის მახლობლად. იქ სადაც საუკუნო სამყოფელი წალკოტია. დღესაც, 1400 წლის შემდეგ, 1.6 მილიარდი ადამიანი ღმერთის მიერ შუამავალ მუჰამედისთვის დაწესებულ ამ კანონს ასრულებს და დღეში 5ჯერ ლოცულობს. იმ ღამის შემდეგ ისლამის მიმდევრები ამ ლოცვას არაბეთის გარდა ბევრ სხვა ქვეყანაშიც აღავლენენ. ასე იქცევა დაახლოებით 400 მილიონი აფრიკელი, 10 მილიონი ამერიკელი, 60 მილიონი ჩინელი, 9 მილიონი ავსტრალიელი, 700 მილიონი სამხრეთ აზიელი და 60 მილიონი ევროპელი. სადაც არ უნდა იყოს მუსულმანი, ის აუცილებლად აღავლენს ამ ლოცვას. მომდევნო თავში საუბარია შუამავალ მუჰამედის და მისი მიმდევრების ლოცვის წესზე. აქვე აღწერილია, როგორ ლოცულობდა იგი და რისკენ მოგვიწოდებდა, როცა ამბობდა: „ილოცე, როგორც მე ვლოცულობ.“ ისლამი პირველის ნაწარმოები. ჰიგიენა ისლამში. ინნა ალლაჰა იუჰიბბუ ტავაბინა ვა იუჰიბბუ ალმუტატაჰირინ. ჭეშმარიტად უყვარს ალლაჰს მომნანიებელნი და უყვარს განწმენდილნი. შუამავალი მუჰამედი ამბობდა: სისუფთავე რწმენის ნახევარიაო. ზოგადი ჰიგიენა: ხელის და ფეხის ფრჩხილები უნდა დაიჭრა. ბოქვენსა და იღლიებში თმა 40 დღეში ერთხელ მაინც უნდა გაიპარსო. პირის ირგვლივ ულვაში უნდა შეიკრიჭო. ტუალეტით სარგებლობის შემდეგ ინტიმური ნაწილებიდან სიბინძურე უნდა მოიცილო, თუ ამის საშუალებაა წყლით უნდა ჩამოიბანო. ლოცვის წინ ტანსაცმელი და სხეული უნდა გაისუფთაო. თუ კი ვინმე ლოცვისას ფეხსაცმლის გახდას არაპირებს, ლოცვის დაწყებამდე იგი კარგად უნდა შეამოწმოს და ჭუჭყის ყველა კვალი მოაცილოს.
ადამიანს სასიამოვნო სუნი უნდა ასდიოდეს, სუფთა და გარეგნულად მოწესრიგებული უნდა გამოიყურებოდეს. ცნობილია, რომ ალის ვაჟი, ჰასანი, ლოცვის წინ თავის საუკეთესო სამოსში იმოსებოდა. როცა ამის მიზეზს ეკითხებოდნენ, პასუხობდა: ალაჰი ლამაზია და მას სილამაზე უყვარს, ამიტომაც ჩემი ღმერთისთვის თავს ვილამაზებო. მუჰამედს სამი რამ უყვარდა, მათგან ერთ-ერთი კეთილსურნელებაა. განბანვა. فاغسلوا وجوهكم وأيديكم إلى المرافق وامسحوا برؤوسكم وأرجلكم إلى الكعبين مرتمونا როცა ლოცვისთვის ემზადებოდეთ, პირის სახეთ დაიბანეთ და ხელებიც იდაყვამდე. თავი გაიწმინდეთ და ფეხებიც ქუსლებამდე. შუამავალი მუჰამედი ამბობდა: ალაჰი არ შეისმენს იმ ადამიანის ლოცვას, ვინც ლოცვის წინ არ განიბანებაო. მუჰამედი ამბობდა: სამოთხის კარი ლოცვით იღება, ლოცვის კარი კი სისუფთავით და განბანვით. ლოცვის სურვილი. შუამავალი მუჰამედი ამბობდა: ადამიანის ქმედება მისი მონდომებით გამოიხატება, ადამიანს მისი მონდომების მიხედვით მიეცემაო. ამ შემთხვევაში მონდომებაში ადამიანის სუფთა გონება და გული იგულისხმება. იგი გულდასმით უნდა განიბანოს, რათა ამით თავის მბრძანებელს ასიამოვნოს. ბისმილა. სახელითა ალაჰისა. განბანვის დაწყებამდე მუჰამედი წარმოთქვამდა სიტყვებს: სახელითა ალაჰისა. ბისმილა. ხელების დაბანა. მუჰამედი ხელებს წყლით სამჯერ იბანდა. პირის გამოვლება. შემდეგ წყალს პირში სამჯერ ივლებდა. ცხვირის გამობანა. ნესტოებში წყალს მარჯვენა ხელით ისხამდა, მარცხენით კი გამოიბანდა. ამას სამჯერ იმეორებდა. სახის დაბანა. სახეს წყლით სამჯერ იბანდა. მკლავების ჩამობანა. ის პეშვში წყალს იგროვებდა და მარჯვენა მკლავს ჩამოიბანდა. შემდეგ ისევ ივსებდა პეშვს და ახლა მარცხენა მკლავს იბანდა. თავის გასუფთავება. თავზე ხელს გადაისვამდა. ჩვენებელი თითებით ყურის ნიჟარებს, ცერებით კი ყურის უკანა ადგილებს ისუფთავებდა. ფეხების დაბანა. შემდეგ ფეხებს კოჭებამდე სამჯერ იბანდა. განბანვისას მუჰამედი ფეხის თითებს შორის ადგილებს ისუფთავებდა. ლოცვა. მუჰამედი ამბობდა: როდესაც ადამიანი განიბანება და იტყვის, არა არს ღმერთი თვინიერ ალაჰისა და მუჰამედი.
და შუამავალი მისი. მას 6-8 კარი გაეღება და რომელშიც ისურვებს იმაში შევაო. შეჯამება. განეწყვე. წარმოთქვი სახელითა ალაჰისა. დაიბანე ხელები, გამოიბანე პირი, გამოიბანე ცხვირი, ჩამოიბანე სახე, გაისუფთავე თავი, დაიბანე მკლავები და ფეხები. განბანვის ძირითადი ასპექტები. წყლის გამოყენება. შუამავალ მუჰამმედს სრული განბანვისთვის ორი პეშვი წყალი ყოფნიდა. კბილების გახეხვა. შუამავალი მუჰამმედი ამბობდა: ძნელი რომ არიყოს ჩემს მიმდევრებს და ხალხს, ყოველი ლოცვის წინ კბილების სივაკით, მუსლიმების კბილის ჯაგრისით გახეხვას უბრძანებდიო. დაიწყე მარჯვნიდან. მუჰამმედი განბანვას და თავის გასუფთავებას სხეულის მარჯვენა ნაწილიდან იწყებდა. სხეულის ყველა ნაწილის განბანვა. მუჰამმედი განბანვისას სხეულის ყოველ ნაწილს ერთხელ, ორჯერ ან სამჯერ იბანდა. თავზე კი ხელს მხოლოდ ერთხელ გადაისვამდა. შრალი წესით გასუფთავება. فامسحوا بوجوهكم وأيديكم إن الله كان عفوا غفورا მორწმუნენო, თუ ავად ანუ გზად იქმნეთ, თუ ბუნებრივი საჭიროება აგესრულებინოთ, ანუ თუ ქალს მიჰკარებოდეთ, გაიწმიდეთ სახე და ხელები წმიდა მტვრით. წყალი თუ არ გეშოვებოდეთ, ღმერთი სულგრძელ და შემბრალებელია. განეწყვე, წარმოთქვი სახელითა ალაჰისა. ხელები ერთხელ გაისუფთავე სუფთა მიწით, ქვიშით ან სუფთა ზედაპირზე გაუს გამოუსვი. ჭუჭყის ჩამოფერთხვა. კარგად გაიწმინდე ორივე ხელი და სახე. კიდევ როდის უნდა განიბანოთ? ტუალეტით სარგებლობის, ინტიმურ ნაწილებზე შეხების, სქესობრივი კონტაქტის, ღრმა ძილის, მუცლის ქარებისგან განთავისუფლების შემდეგ. როდისაა საჭირო ბანაობა? სქესობრივი კონტაქტის, ძილში დაცემის, მენსტრუაციის, შობიარობის შემდგომი სისხლდენის შემდეგ. ბანაობა. განეწყვე, წარმოთქვი სახელითა ალაჰისა. მუჰამედი ორივე ხელს სამჯერ იბანდა, შემდეგ სუფთა წყალს მარჯვენა ხელიდან მარცხენაში ისხამდა და ინტიმურ ადგილებს ჩამოიბანდა. ამის მერე ის სრულ განბანვას ატარებდა. ხელში წყალს იგროვებდა, თითებს თმის ძირებში შეაცურებდა და თავის კანს ისველებდა. წყალს სამჯერ, ჯერ თავზე, შემდეგ კი მთელ სხეულზე გადაივლებდა. ლოცვა. ინნანი ألا بذكر الله تطمئن القلوب მე ვარ ღმერთი
არა არს სხვა ღმერთი ჩემსა თვინიერ მას თაყვანი მეც და ლოცვა ყავ ჩემ და მოსაგონებლად ლოცვის მნიშვნელობა მუჰამმედი ამბობდა იმას ვისაც სახლის კარებთან წყალი ჩამოუდის და დღეში ხუთჯერ ბანაობს განამას რამე ჭუჭყი შერჩება ხალხი კი პასუხობდა არა მას არავითარი ჭუჭყი არ შერჩება შუამავალი ამბობდა დღეში ხუთჯერ ლოცვაც იგივეა მისი დახმარებით ალაჰი ცოდვებისგან გვათავისუფლებსო ლოცვის წესები وأقم الصلاة إن الصلاة تنهى عن الفحشاء والمنكر قايتس من ده لطسويتا ويندغن لطسوا دمپر وليا سيسا زغلسا قاساكي تسخي ساكتسي اليساكان ختيس مغونبام زيمة مواليوبا ღმერთმა უცხის თქვენი მოქმედება. მუჰამმედი ამბობდა: ურწმუნოებასა და ადამიანს შორის ლოცვა ძევსო. შუამავალი ამბობდა: ადამიანი რომელსაც ალაჰი ახსოვს, ისევე განსხვავდება იმ ადამიანისგან, რომელმაც ალაჰი დაივიწყა, როგორც სიცოცხლე განსხვავდება სიკვდილისგანო. ლოცვის ადგილი მუჰამმედი ამბობდა ჩემთვის და ჩემი მიმდევრებისთვის სალოცავი ადგილი მიწაო სად არ შეიძლება ლოცვა მუჰამმედი ლოცვას შვიდ ადგილას კრძალავდა ექსკრემენტების სიახლოვეს სასაკლაოზე სასაფლაოზე შუა გზაზე აბანოში, კააბას სახურავზე და იქ, სადაც აკლემები წყალსვამდნენ, ან ისვენებდნენ. ჩაცმულობა. მამაკაცებისათვის. ტანისამოსი უნდა ფარავდეს ჭიპის, ქვედა და მუხლის ზედა ადგილებს. მხრები უნდა იყოს დაფარული. სამოსი უნდა იყოს თავისუფალი და გაუმჭვირვალე. ქალებისათვის. სახისა და ხელების გარდა, სამოსი უნდა ფარავდეს მთელ სხეულს. იყოს თავისუფალი და გაუმჭვირვალე. ومن حيث خرجت فول وجهك شطر المسجد الحرام وحيث ما كنتم فولوا وجوهكم شطرة وانه للحق من ربكم და საიდანაც გამოხვიდე მიაფხარ შენი სახი ალ-მასჯიდ ალ-ჰარამის მხარეს და ეს ნამდვილად ჭეშმარიტება შენი უფლისაგან მუჰამმედი ლოცვისას სახეს კააბასკენ მიაქცევდა ხოლმე ლოცვის დრო الصلاة كانت على المؤمنين كتابا موقوتا ლოცვა მორწმუნეთათვის მოვალეობა განსაზღვრულ ჟამსა დადებული დილის ლოცვა დილის ლოცვა მზის დისკოს გამოჩენიდან მზის ამოსვლამდე წარმოითქმება აკრძალული დრო. შუამავალი მუჰამმედი ამბობდა: დილის ლოცვიდან მზის სრულ ამოსვლამდე ლოცვა არ შეიძლება. მუჰამმედი ამბობდა: არ შეიძლება ლოცვა, სანამ მზე ზენიტიდან დასავლეთით არ გადავაო. შუადღის ლოცვა. შუადღის ლოცვა იწყება მაშინ, როცა მზე ზენიტიდან გადადის
და გრძელდება მანამ, სანამ საგნის ჩრდილი მისივე ზომის არ გახდება. ნაშუადღევის ლოცვა. ნაშუადღევის ლოცვა შუადღეზე იწყება, როცა ჩრდილის ზომა საგნის ზომის ტოლია და მზის ჩასვლამდე მთავრდება. აკრძალული დრო. შუამავალი ამბობდა: წარმოთქვი ნაშუადღევის ლოცვა და მზის ჩასვლამდე აღარ ილოცო. მზის ჩასვლის ლოცვა. მზის ჩასვლის ლოცვის დრო იწყება მაშინ, როცა მზე უკვე ჩასულია და მთავრდება წითელი ბინდის გადასვლამდე. ღამის ლოცვა. ეს ლოცვის წითელი ბინდის გაქრობისას იწყება და ნახევარი ღამე გრძელდება. აკრძალულ დროს აღვლენილი ლოცვა არ შეისმინება. მუჰამედი ამბობდა: იმ სამი რამიდან, რომელიც ღმერთს ყველაზე მეტად უყვარს, ერთ-ერთი დადგენილ დროს აღვლენილი ლოცვაო. სუტრა. მუჰამედი ამბობდა: მლოცველი სახით სუტრისკენ უნდა მიბრუნდეს და მის ახლოს იდგესო. შუამავალი ლოცვისას კედლიდან ან სუტრიდან 3 კუბიტის, ანუ 1.37 მეასედი მეტრის დაშორებით დგებოდა. მუჰამედს ულოცია მეჩეთის სვეტისკენ პირმიქცეულს, თავისი ცოლის, აიშას საწოლისკენ, საკუთარი ცხენისკენ, უნაგირისკენ, შუბისკენ, ხისკენ პირმიქცეულს. მლოცველის წინ გავლა აკრძალულია. მუჰამედი ამბობდა: ადამიანმა რომ იცოდეს რამ ხელად ცოდვა ამ ლოცველის წინ გავლა, 40 დღეს ან წელსაც კი მოიცდიდა და ლოცვაში ხელს არ შეუშლიდაო. ორ ნაწილად ლოცვა. განეწყვე. მუჰამედი ამბობდა: ქმედება დამოკიდებულია ადამიანის მისწრაფებაზე და ყველას თავისი მისწრაფებების მიხედვით მიეზღვებაო. იგულისხმება ადამიანის ლოცვისადმი მისწრაფება. მან უნდა გაიაზროს, თუ რომელი ლოცვის შესრულებას აპირებს, უნდა განდევნოს გონებიდან გარეშე აზრები და ილოცოს ისე, თითქოს ეს მისი უკანასკნელი ლოცვაა. მლოცველმა მთელი თავისი გულისყური ლოცვისკენ უნდა წარმართოს. მუჰამედი გვირჩევს: როცა ლოცვას აპირებ, ისე ილოცე, თითქოს ეს შენი უკანასკნელი ლოცვა იყოს. თაკბირი. ადიდე ალაჰი. მუჰამედი ამბობდა: ლოცვის გასაღები სულიერი განწმენდაა და ეს კი თაკბირის წარმოთქმით იწყებაო. როცა შუამავალი თაკბირს წარმოთქვამდა, ხელებს მხრების სიმაღლეზე სწევდა და თითებს ოდნავშლიდა. ეს ნიშნავს: ალაჰი დიადია. ხელების განლაგება. ალაჰის წინაშე დგომა. وَقُومُوا لِلَّهِ قَانِتِينَ قَدْ أَفْلَحَ الْمُؤْمِنُونَ الَّذِينَ هُمْ فِي صَلَاتِهِمْ خَاشِعُونَ دايცავით ლოცვები და შუა ლოცვა და მორჩილად დადექით ალაჰის წინაშე. როცა მუჰამედი ლოცულობდა, თვალს არაშორებდა იმ ადგილს, სადაც პირქვე ემხობოდა. ის კრძალავდა ლოცვისას ცაში ახედვას ან გვერდით გახედვას. შუამავალი ამბობდა: სახლში არ უნდა გააჩერო ისეთი ნივთი, რომელიც ლოცვისას ყურადღებას გიფანტავსო. ხმამაღლა ლოცვა. وَقُومُوا لِلَّهِ قَانِتِينَ قَدْ أَفْلَحَ الْمُؤْمِنُونَ الَّذِينَ هُمْ فِي صَلَاتِهِمْ خَاشِعُونَ نَتَرَارِيَن مُرْصْمُنَنِي
რომელიც ლოცვას ოფენ თავმდაბლად, რომელიც ყოველ უპატიურ სიტყვას ერიდებიან, რომელიც სამოწყალოს გაიღებენ. როცა მუჰამედი პირველად შეთხოვდა ალაჰს დაეფარა ის წეული სატანისგან, ასე ილოცა: اعوذ بالله من الشيطان الرجيم შევთხოვ ალაჰს დამიფაროს წეული სატანისგან. ამის შემდეგ კი მუჰამედმა თქვა: بسم الله الرحمن الرحيم სახელით ალაჰისა, მოწყალისა, მწყალობელისა. შუამავალი ამბობდა: ლოცვა არ შეისმინება, თუ ადამიანი ყურანის პირველ თავს არ წაიკითხავსო. თავი პირველი. სურათულ ფათიჰა. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ. არ-რაჰმანირ რაჰიმ. მალიკი იაუმიდ-დინ. إياك نعبد وإياك نستعين اهدنا الصراط المستقيم صراط الذين أنعمت عليهم غير المغضوب عليهم ولا الضالين ამინ. დიდება ალაჰს, სამყაროთა უფალსა, მოწყალესა, წყალობელსა, განკითხვის დღის მეუფესა. თაყვანს აქცემთ შენ, შეწევნას აქთხოვთ შენ. დაგვადგინეს წორსა გზასა, იმათ გზასა, ვისაც მადლი უწყალობე შენ, არა იმაც, შერისხული ვინც არის, არცა იმაც, გზა სამცდარი ვინც არის. საწყისის წაკითხვის მნიშვნელობა. მუჰამედი ამბობდა: ალაჰმა თქვა, მე ეს ლოცვა შუაზე გავყავი და ჩემსა და ჩემს მსახურებს შორის გავანაწილე. ჩემი მსახური მაქებს, როცა მლოცველი ამბობს მოწყალესა, მწყალობელსა, ალაჰი ამბობს ჩემი მსახური წრფელი გულით მაქებს. როცა მლოცველი ამბობს განკითხვის დღის მეუფესა, ალაჰი ამბობს ჩემი მსახური მადიდებს. როცა მლოცველი ამბობს თაყვანს აქცემთ შენ, შეწევნას აქთხოვთ შენ, ალაჰი ამბობს ესაა ჩემი მსახური და ის მიიღებს იმას, რასაც მთხოვს. როცა მლოცველი ამბობს დაგვადგინეს წორსა გზასა, იმათ გზასა, ვისაც მადლი უწყალობე შენ, არა იმაც, შერისხული ვინც არის, არცა იმაც, გზასამცდარი ვინც არის. ალაჰი ამბობს ეს ყველაფერი ჩემი მსახურისთვისაა და ის მიიღებს იმას, რასაც მთხოვს. ამის შემდეგ ყურანის სხვა თავს კითხულობდა. თავი 112. განწმენდა. სურათულ იხლას. ბისმილლაჰირ რაჰმანირ რაჰიმ. ყულ ჰუვალლაჰუ აჰად. ალლაჰუს სამად. ლამ ილდ ვა ლამ იულდ ვა ლამ იკუნ ლაჰუ კუფუვან აჰად. სახელით ალაჰისა, მოწყალისა, მწყალობელისა. თქვი: ო მუჰამედ, ალაჰი ერთია, ალაჰი თავის თავადია. მას არ ყავს შვილი და არც ის გაუჩენია ვინმეს, არავინაა მისი თანასწორი. ლოცვის წარმოთქმის მანერა. მუჰამედი ყურანს ნელა, გამოზომილი რითმით კითხულობდა, ისე როგორც ეს ალაჰმა ასწავლა, შვიდად და აუჩქარებლად. ლოცვისას ის გარკვევით გამოთქვამდა თითოეულ ბგერას და ყოველი სტროფის შემდეგ მცირე ხნით ჩერდებოდა. წელში მოხრა. ლოცვის წაკითხვის შემდეგ
შუამავალი ჩერდებოდა. ხელებს ზევით აღაპყრობდა, ისევე როგორც ლოცვის დასაწყისში. თაკბირს წარმოთქვამდა. შემდეგ კი წელში იხრებოდა. ეს ნიშნავს ალაჰი დიადია. როცა შუამავალი წელში იხრებოდა, ზურგს ისეთ მდგომარეობაში აჩერებდა, ზედ წყლით სავსე თასი რომ დაგედგათ, წყალი არ დაიღურებოდა. შუამავალი თავს არც ძალიან დაბლა და არც მაღლა არ სევდა. ხელებით მუხლებს ეყრდნობოდა და ამ დროს ხელის თითები გაშლილი ჰქონდა. წელში მოხრის დროს შესაძლებელი ლოცვა. წელში მოხრილი შუამავალი სამჯერ წარმოთქვამდა. სუბჰანა რაბბიალ აზიმ. سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ ჩემი ბატონი სრულქმნილი და აღმატებულია. წელში გასწორება. მუჰამმედი სხეულს ასწორებდა, ხელებს აღაპყრობდა და წარმოთქვამდა. سَمِعَ اللَّهُ لِمَنْ حَمِدَ. Allah შეისმენს მის მიმართ მლოცველის ვეტრებას. Rabbana wa lakal hamd. ჩვენო მბრძანებელო, შენ გაქებს ყველა. პირქვე დამხობა. ამის შემდეგ მუჰამმედი თაკბირს წარმოთქვამდა და პირქვე ემხობოდა. პირქვე დამხობილი შუამავალი თავისი სხეულის შვიდ ნაწილს ეყრდნობოდა. შუბლს, ცხვირის წვერს, ორივე ხელს, ორივე მუხლს, ორივე ფეხის თითებს. ქუსლებს კი ერთმანეთს აბჯენდა. პირქვე დამხობისას შესაძლებელი ლოცვა. პირქვე დამხობილი შუამავალი სამჯერ წარმოთქვამდა. სუბჰანა რაბბიალ აალა. სუბჰანა რაბბიალ აალა. სუბჰანა რაბბიალ აალა. ჩემი ბატონი სრულქმნილი და ყველაზე დიადია. მუჰამმედი ამბობდა: პირქვე დამხობისას მლოცველი ყველაზე მეტად უახლოვდება ალაჰს. ამიტომ ასე ევედრეთო. პირქვე დამხობის შემდეგ წამოთკომა. შუამავალი თავს წამოსწევდა და თაკბირს წარმოთქვამდა. ალლაჰუ აკბარ. წამოჯდომა. დაჩოქილი მუჰამმედი სხეულის მარცხენა ნაწილით მარცხენა ფეხს ეყრდნობოდა. მარჯვენა ფეხს კი არ ინაცვლებდა. ჯდომის დროს შესაძლებელი ლოცვა. დაჩოქილი შუამავალი წარმოთქვამდა. რაბბიღფირლი. რაბბიღფირლი. მომიტევე ჩემო მბრძანებელო. მომიტევე ჩემო მბრძანებელო. მუჰამედი ხელახლა ამბობდა თაკბირს და ისევ პირქვე ემხობოდა. ეს ნიშნავს ალაჰი დიადია. პირქვე დამხობილი მუჰამედი სამჯერ ამბობდა. სუბჰანა რაბბიალ აალა. სუბჰანა რაბბიალ აალა. სუბჰანა რაბბიალ აალა. ჩემი ბატონი სრულქმნილი და ყველაზე დიადია. შემდეგ შუამავალი თაკბირს წარმოთქვამდა, თავს წამოსწევდა და ლოცვის მეორე ნაწილის შესასრულებლად დგებოდა. წამოდგომამდე მუჰამმედი ცოტა ხნით ყოლდებოდა. შემდეგ კი მიწას მუშტებით ეყრდნობოდა. ამგვარად შუამავალი წამოჯდომის გარეშე დგებოდა. ალლაჰუ აკბარ. ლოცვის მეორე ნაწილი. მუჰამმედი ხელახლა კითხულობდა ალფატიჰას. და ისევე როგორც ყოველი ნაწილის დასაწყისში, წარმოთქვამდა სიტყვებს.
სახელითა ალაჰისა. ამის შემდეგ შუამავალი ყურანის სხვა თავს კითხულობდა. თავი 114. კაცობრიობა. Bismillahirrahmanirrahim. قل أعوذ برب الناس ملك الناس إله الناس من شر الوسواس الخناس الذي يوسوس في صدور الناس من الجنة والناس. კაცობრიობის მბრძანებელს შევთხოვ მფარველობას. კაცობრიობის მეფეს. კაცობრიობის ღმერთს. დაგვიფაროს ავის მქმნელის ბოროტებისგან, რომელიც კაცთა გულებში ბოროტს თესავს. წელში მოხრა. Аллаху акбар. سبحان ربي العظيم سبحان ربي العظيم سبحان ربي العظيم ჩემი ბატონი სრულქმნილი და აღმატებულია. سمع الله لمن حمده. ალაჰი შეისმენს მის მიმართ მლოცველის ვედრებას. ربنا ولك الحمد. ჩვენ უმბრძანებელო, შენ გაქებს ყველა. პირქვედამხობა. Аллаху акбар. Субхана раббиял аъля. Субхана раббиял аъля. Субхана раббиял аъля. ჩემი ბატონი სრულქმნილი და ყველაზე დიადია. Аллаху акбар. Рабби ღფირ ლი. Аллаху акбар. سبحان ربي الاعلى سبحان ربي الاعلى سبحان ربي الاعلى ჩემი ბატონი სრულქმნილი და ყველაზე დიადია. Аллаху акбар. تشهودي. التحيات لله والصلوات والطيبات. السلام عليك أيها النبي ورحمة الله وبركاته. السلام علينا وعلى عباد الله الصالحين. أشهد أن لا إله إلا الله وأشهد أن محمدًا عبده ورسوله. სრულყოფილება, წყალობა, სიკეთე ალაჰისგან გვეცლევა. შვიდობა შენ, ო შუამავალო, ალაჰის წყალობა და კურთხევა იყოს შენთან. შვიდობა გადმოვიდეს ჩვენზე და ალაჰის ყველა ერთგულ მონაზე. ვადასტურებ, რომ არავის ვცემ თაყვანს გარდა ალაჰისა და ვადასტურებ, რომ მუჰამმედია მონა და მოციქული მისი. წარსაგზავნი ლოცვა. ამის შემდეგ მუჰამმედი წარსაგზავნ ლოცვას კითხულობდა. Аллахумма салли ала მუჰამმად ва ала али მუჰამმად кама саллайта ала ибрахим ва ала али ибрахим إنك حميد مجيد. اللهم بارك على محمد وعلى آل محمد كما باركت على إبراهيم وعلى آل إبراهيم إنك حميد مجيد. او الله შენი წყალობა და პატივი მოუვლინე მუჰამედს, ისევე როგორც მოუვლინე წყალობა და პატივი აブラამს და აブラამის ოჯახს. ჭეშმარიტად შენ ხარ ყოვლად ქებული და დიდებით აღსავსე.
O Allaho, შენი წალობა და პატივი მოულინე მუჰამედს და მუჰამედის ოჯახს, ისევე როგორც მოულინე წალობა და პატივი აბრაამს და აბრაამის ოჯახს. ჭეშმარიტად, შენ ხარ ყოვლად ქებული და დიდებით აღსავსე. თასლიმი, მშვიდობის მისალმება. შუამავალი ამბობდა: ლოცვის გასაღების სულიერი განწმენდაა, ეს კი თაკბირის წარმოთქმით იწყება და თასლიმით სრულდებაო. შუამავალი ისე გზავნიდა სალამს ჯერ მარჯვნივ, შემდეგ კი მარცხნივ, რომ მისი ლოყების სითეთრეს ადვილად შეამჩნევდი. ასალამუ ალეიკუმ ვა რაჰმატულლაჰ. ასალამუ ალეიკუმ ვა რაჰმატულლაჰ. მშვიდობა შენ და ალაჰის წყალობა. დღეში ხუთ ჯერ ლოცვა. დილის ლოცვა ორნაწილიანია. შუა დღის ლოცვა ოთხნაწილიანი. ნაშუადღევის ლოცვა ოთხნაწილიანი. მზის ჩასვლის ლოცვა სამნაწილიანი. ღამის ლოცვა ოთხნაწილიანი. სამნაწილიანი ლოცვა. განეწყვე. წაიკითხე ყურანის პირველი თავი, საწყისი. ალლაჰუ აქბარ. შემდეგ წაიკითხე ყურანის რომელიმე სხვა თავი. ალლაჰუ აქბარ. სუბჰანა რაბბიალ აზიმ. سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سَمِعَ اللَّهُ لِمَنْ حَمِدَهُ رَبَّنَا وَلَكَ الْحَمْدُ اللَّهُ أَكْبَرُ سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى اللَّهُ أَكْبَر رَبِّ اغْفِرْ لِي رَبِّ اغْفِرْ لِي اللَّهُ أَكْبَر سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى მერე წამოდექი ლოცვის მეორე ნაწილის დასაკითხად. წაიკითხე ყურანის პირველი თავი, საწყისი. შემდეგ წაიკითხე ყურანის რომელიმე სხვა თავი. ალლაჰუ აქბარ. სუბჰანა რაბბიალ აზიმ. სუბჰანა რაბბიალ აზიმ. სუბჰანა რაბბიალ აზიმ. سَمِعَ اللَّهُ لِمَنْ حَمِدَهُ رَبَّنَا وَلَكَ الْحَمْدُ اللَّهُ أَكْبَرُ سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى اللَّهُ أَكْبَرُ رَبِّ اغْفِرْ لِي رَبِّ اغْفِرْ لِي اللَّهُ أَكْبَر سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى اللَّهُ أَكْبَر წაიკითხე თაშაჰუდი და წამოდექი ლოცვის მესამე ნაწილის დასაკითხად. اللَّهُ أَكْبَر წაიკითხე ყურანის მხოლოდ პირველი თავი, საწყისი. اللَّهُ أَكْبَر سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سُبْحَانَ رَبِّيَ الْعَظِيمِ سَمِعَ اللَّهُ لِمَنْ حَمِدَهُ رَبَّنَا وَلَكَ الْحَمْدُ اللَّهُ أَكْبَرُ سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى سُبْحَانَ رَبِّيَ الْأَعْلَى اللَّهُ أَكْبَر رَبِّ اغْفِرْ لِي رَبِّ اغْفِرْ لِي اللَّهُ أَكْبَر
سبحان ربي الأعلى سبحان ربي الأعلى سبحان ربي الأعلى الله أكبر تايكيت خد تشهودي التحيات لله والصلوات والطيبات السلام عليك أيها النبي ورحمة الله وبركاته السلام علينا وعلى عباد الله الصالحين أشهد أن لا إله إلا الله وأشهد أن محمداً عبده ورسوله اللهم صل على محمد وعلى آل محمد كما صليت على إبراهيم وعلى آل إبراهيم إنك حميد مجيد اللهم بارك على محمد وعلى آل محمد كما باركت على إبراهيم وعلى آل إبراهيم إنك حميد مجيد او الله شنيت علوبا دپاتيوي مولينه محمدس ისევე როგორც მოულინე წყალობა და პატივი აブラამს და აブラამის ოჯახს ჭეშმარიტად შენ ხარ ყოვლად ქებული და დიდებით აღსავსე ო ალაჰო შენი წყალობა და პატივი მოულინე მუჰამედს და მუჰამედის ოჯახს ისევე როგორც მოულინე წყალობა და პატივი აブラამს და აブラამის ოჯახს ჭეშმარიტად შენ ხარ ყოვლად ქებული და დიდებით აღსავსე السلام عليكم ورحمة الله السلام عليكم ورحمة الله ლოცვის ძირითადი მომენტები ლოცვის დროს არ უნდა აჩქარდე ფეხზე მდგარი მოხრილი პირქვე დამხობილი თუ დაჩოქილი თავს მოხერხებულად უნდა გრძნობდე ლოცვისას არ უნდა ამთქნარო უნდა ილოცომ ხოლოდ ალაჰის და არა სხვავინმე საამებლად. მას, ვისაც გარკვეული მიზეზის გამო არ შეუძლია ფეხზე მდგარმა ილოცოს, უფლება აქვს ლოცვები დამჯდარმა წაიკითხოს. წოლიარე ავადმყოფს შეუძლია დაწოლილმა ილოცოს. რა არის დასაშვები ლოცვისას? თუ აუცილებლობა მოითხოვს, შეიძლება გვერდზე გახედვა, საშიში მწერის ან ცხოველის მოკვლა. განსაკუთრებულ შემთხვევაში ნებადართულია რამდენიმე ნაბიჯის გადადგმა. შეიძლება ხელი მოკიდოთ ბავშვს ან ხელით გეჭიროთ იგი. შეგიძლიათ ადიდოთ ალაჰი, როცა ვინმე დააცემინებს. რისი გაკეთება არ შეიძლება ლოცვის დროს? აკრძალულია ლოცვისას ჭამა ან სმა, ისეთ თემაზე ლაპარაკი, რომელსაც ლოცვასთან კავშირი არ აქვს. ლოცვის ადგილის სათანადო მიზეზის გარეშე მიტოვება. ლოცვისას სიცილი. უპირველესი, რასაც განკითხვის დღეს მიექცევა ყურადღება, არის ადამიანის ლოცვა. თუ ის კარგად ლოცულობდა, მაშინ მისი დანარჩენი ქმედებებიც კარგი იქნება. ხოლო თუ ცუდად ლოცულობდა, მისი დანარჩენი ქმედებებიც ცუდი იქნება. ლოცვის და განბანვის სამედიცინო შედეგები. ყველაფერი, რაც ალაჰმა ბრძანა, სიბრძნით ასავსე. სამედიცინო სამყარო ერთხმად აღიარებს ლოცვის და განბანვის რიტუალის დადებით გავლენას ადამიანის ჯანმრთელობაზე. დღეში ხუთჯერ ლოცვით მართლმორწმუნე თავიდან იცილებს ბევრ საშიშ დაავადებას. განბანვის დადებითი ეფექტი მეცნიერულადაა დასაბუთებული. ხელების დაბანა თავიდან გვაცილებს ბევრ გადამდებ დაავადებას. პირის გამობანა დადებითად მოქმედებს ნაწლავებზე, კუჭზე. ნაღვლის ბუშტზე, ასევე ნერვულ და რეპროდუქტიულ სისტემებზე. პირის გამოვლება გვაშორებს საჭმლის ნარჩენებს, რომლებიც აზიანებს კბილებს და ღრძილებს,
ცხვირის გამოვლება აბრკოლებს ორგანიზმში მიკრობების შეღწევას და იცავს სასუნთქ სისტემას. ყურების გამოწმენდა არეგულირებს სისხლის წნევას, აყუჩებს კბილის და ყელის ტკივილს. გარდა ამისა, გვაცილებს ზედმეტ გოგირდს, რომელმაც ყურის ინფექცია და ზოგადად ორგანიზმის დისბალანსი შეიძლება გამოიწვიოს. სახის ხშირი დაბანა ასტიმულირებს კანის უჯრედებს და ხელს უშლის ნაადრევი ნაოჭების წარმოქმნას. ის ასევე ასტიმულირებს სისხლძარღვებს, ნერვულ დაბოლოებებსა და კანქვეშა ჯირკვლებს, რითაც აუმჯობესებს მათ ფუნქციას. განბანვის ბოლო ეტაპი, ფეხების დაბანა კი თავიდან გვაცილებს საკმაოდ გავრცელებულ ფეხის ტერფის სოკოვან დაავადებებს. განბანვა ხელს უშლის კანის კიბოს განვითარებას, რადგან კანი ყველაზე მეტადაა დაბინძურებული მავნე გარეგანი და შინაგანი ფაქტორებით. განბანვისას სხეულის ჩამოთვლილ ნაწილებს დღეში 5 ჯერ სცილდება მავნე ჭუჭყი, რაც კანის ღია ნაწილების სისუფთავეს უზრუნველყოფს. ეს კი თავის მხრივ კანქვეშა უჯრედების ფუნქციას აუმჯობესებს. მუჰამმედი ძილის წინ განბანვასაც გვირჩევდა. იგივეს გვირჩევენ იოგას ექსპერტებიც, რომლებიც ამბობენ, რომ ძილის წინ ცივი წყლით სხეულის ისეთი მნიშვნელოვანი მოტორული და სენსორული ნაწილების დაბანა, როგორიცაა ხელები, მკლავები, თვალები, ფეხები და სახე, ხელს უწყობს ორგანიზმის მოდუნებასა და ღრმა ძილს. ლოცვის დროს სხეულის მდგომარეობის ცვლასაც ბევრი დადებითი შედეგი აქვს. პირქვედა მხობისას უმჯობესდება თავში სისხლის მიმოქცევა, რაც კარგად მოქმედებს მეხსიერებაზე, მხედველობაზე, სმენაზე, კონცენტრირების უნარსა და ფსიქიკაზე. მათ, ვინც სისტემატურად ლოცულობს, თითქმის არ აწუხებთ თავის ტკივილი და ფსიქიატრიული პრობლემები. სახის არეში სისხლის წნევის მატება ახდენს სინუსების ტრენირებას და გვიცავს სხვადასხვა ანთებითი პროცესებისაგან. პირქვედა მხობა თავიდან აგვაცილებს თიაქარსა და ბუასილს. უფრო მეტიც, მხოლოდ ამ მდგომარეობაში გამოიდევნება ფილტვებიდან ნარჩენი ჰაერის 3/4, რაც სხვა მდგომარეობაში სრულიად შეუძლებელია. ძირს გართხმისას აქტიურად მუშაობს და ძლიერდება ზურგის და კისრის კუნთები. დღეში შესრულებული 34 სხვადასხვა მოძრაობა, წელში მოხრა, პირქვე დამხობა, წამოდგომა, სხეულის კუნთებს საგრძნობლად ააქტიურებს და ადამიანის ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვან დადებით გავლენას ახდენს. მლოცველის სხვადასხვა მდგომარეობა დამამშვიდებლად მოქმედებს როგორც სხეულზე, ასევე გონებაზე. დიდება უფალს, ქვეყნად ყველაფრის შემოქმედს.